თავდაცვის მინისტრის კიდევ ერთი შეხვედრა მედიასთან დღეს. დიმიტრი შაშკინმა ჟურნალისტებს სამიტე კონცეფციის დეტალები გააცნო. ერთ საათიან შეხვედრაზე მინისტრმა განსაკუთრებული აქცენტი ტოტალური ზრუნვის ფუნქცია გააკეთა. შაშკინის თქმით, რეფორმის ეს ნაწილი 2013 წლიდან ამოქმედება და ჯანდაცვას, განათლებას, ტრანსპორტისა და საბანკო შეღავათების დაწესებას, აგრეთვე ფინანსურ წახალისებასა და საცხოვრებელი ფართებით უზრუნველყოფას მოიცავს. თავდაცვის სამინისტრო ძირეულ რეფორმას განათლების სექტორშიც აპირებს, რაც ამერიკული მოდელის მსგავსად არმის მიერ სტუდენტისთვის ბაკალავრიატის დაფინანსებას ითვალისწინებს. უფრო კონკრეტულად, 2013 წლიდან ბაკალავრიატში 4 წლიან სწავლებას ყველა იმ სტუდენტს დაუფინანსებს, რომელმაც უმაღლესში ჩააბარა, თუმცა სახელმწიფო გრანტი ვერ მოიპოვა ან სწავლის საფასურს ვეღარ იხდის. ასეთ კატეგორიას თავდაცვის სამინისტრო ჯარში 1 წლიან სავალდებულო სამსახურს სთავაზობს, რის შემდეგაც მისი სწავლება უკვე სრულად დაფინანსდება. იქნება სპეციალური ფონდი, რომელიც დააფინანსებს ჩვენი სამხედროების სწავლას საზღვარგარეთ. ასევე თუ 16 წლის განმავლობაში, ანუ 4 კონტრაქტს ექნება, სერჟანტს, კაპრალს ან ოფიცერს ხელი მოწერილი, მის შვილებს ჩვენ დაუფინანსებთ სწავლას უმაღლეს სასწავლებლებში. ჩვენი სამხედრო სამსახურები მიიღებენ და მათი მეუღლეები 1000 ლარიან ვაუჩერებს იმისათვის, რომ აითვისონ ახალი პროფესია, სანამ პენსიაზე გავლენ და მეუღლე მიიღებს თუ დისლოკაციის ადგილს შეცვლის ოჯახის სამხედრო სამსახურის.